მსოფლიოს ყველაზე დიდი ხელოვნური კუნძული დუბაიში. დუბაი ყოველთვის ცნობილია თავისი უზარმაზარი და ამბიციური პროექტებით. და ერთ-ერთი ყველაზე თვალშისაცემი მათგანი არის მსოფლიოს ყველაზე დიდი ხელოვნური კუნძული, რომელიც განთავსებულია პალმის ფორმით. ეს არ არის უბრალოდ კუნძული, იგი შექმნილია ხელოვნურად, რათა დაეხმაროს დუბაის განვითარებას და გახდეს ერთ-ერთი ყველაზე ლაქშერული ტურისტული დანიშნულება მსოფლიოში. იგი შედგება სამი ხელოვნური კუნძულისგან, რომელთაც უნიკალური ფორმა აქვთ, რაც კიდევ უფრო აძლიერებს ამ პროექტის სიმბოლიკას და განსაკუთრებულობას. ეს კუნძულები შექმნილია სპეციალური ტექნოლოგიების გამოყენებით, რომლებიც მოიცავს სანაპიროების გამაგრებას, მიწის გატარებასა და განსაკუთრებულ სტრუქტურულ გადაწყვეტილებებს. ეს კუნძული არა მხოლოდ თავისი ზომით, არამედ თავისი სტრუქტურითაცაა გამორჩეული. აქ განთავსდება უამრავი ულამაზესი საცხოვრებელი კომპლექსები, სასტუმროები, მყუდრო რესტორნები და ექსკლუზიური სავაჭრო ცენტრები. პალმის კუნძულები არა მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობისთვისაა შექმნილი, არამედ მსოფლიო მასშტაბით, ბევრი მილიარდერისა და ტურისტის ყურადღებას იქცევს, რადგან აქ აშენდება ყველაზე პრესტიჟული და მდიდრული რეზიდენციები. გარდა ამისა, პალმის კუნძულების შექმნამ გადაჭრა დუბაის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა – სანაპიროების ნაკლებობა. აქ შექმნილი ხელოვნური სანაპიროები არის როგორც დასასვენებელი, ასევე კომერციული და ტურისტული მიზნებისათვის. კუნძულებზე იქნება მრავალი ექსკლუზიური ადგილები, გოლფის მოედნები, რესტორნები და უამრავი გასართობი ცენტრები. პალმის ტრილოგია ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური და შთამბეჭდავი პროექტია, რომელიც ნიშანდობლივია დუბაის ტექნოლოგიური, ეკონომიკური და ტურისტული განვითარებისთვის. ეს არ არის მხოლოდ ხელოვნურად შექმნილი კუნძული, ეს არის ქალაქის სრულყოფილი და მდიდრული ხედვა, რომელიც ემსახურება როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ასევე მსოფლიო მასშტაბით ცნობილ ადამიანებს, რომლებსაც სურთ მაქსიმალური კომფორტი და ელიტარული ცხოვრების სტილი.